ძვირფასო მეგობრებო, ჩვენი სტუმარი გახლავთ სასიქადულო ანსამბლი რუსთავი. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. მოგესალმებით მიშა. მიხარია რომ გვასმინდლობთ, ისე სხვათა შორის პირველად ხართ აი ამ ახალ სტუდიაში და მოკლედ კეთილი იყოს თქვენი ფეხი. და ახალი შემადგენლობითა და მინდა გითხრათ რომ პირველ რიგში ორმაგად მიხარია რომ ერთი გმასპინძლობ და მეორე მაქვს საფუძველი რომ მორიგ ჯერზე ძალიან დიდი წარმატება, აი მართლაც ტრიუმფალური გამარჯვება მოგილოცოთ ლონდონში Royal Albert Hall-ში ფანტასტიკურად ჩატარებული კონცერტი, რომლის რეზონანსი ჩვენამდე მოვიდა და ეს ანსამბლ რუსთავისთვის ახალი არ არის, იმიტომ რომ როგორც წესი ასეთი წარმატება ზდევს ხოლმე თან ყველა თქვენს გამოსვლას, მათ შორის Royal Albert Hall-ში, მაგრამ ყოველი ასეთი მიღწევა მართლაც აი უმაღლესი რანგის აი ამ საკონცერტო არენაზე არის საამაყო და სულით და გულით გილოცავთ. დიდი მადლობა. აბა ჩემო მიშო ბრძანე. ეს არის მნიშვნელოვანი პროექტი, რომელშიც ანსამბლი რუსთავი მონაწილეობს უკვე რამდენიმე წელია. მათ შორის პანდემიის პერიოდშიც ცოტა უფრო შემსუბუქებული ვარიანტი რო გვქონდა და შეგვეძლო გასვლა ქვეყნიდან, ამ პერიოდშიც მოვახერხეთ რამდენიმე კონცერტის გამართვა. და რას გულისხმობს ახლა ეს ყველაფერი? არის ასეთი ცნობილი მუსიკოსი, მანდოლინაზე შემსრულებელი ავი ავიტალი, რომელიც დაინტერესდა ქართული ხალხური სიმღერით, მან მოისმინა ანსამბლ რუსთავის ჩანაწერები და შემოგვთავაზა ასეთი პროექტი, სადაც ჟღერს ქართული ხალხური სიმღერა, ტრადიციული საგალობლები. კონცერტის ფინალურ ნაწილში ჟღერს ოთარ თაქთაქიშვილის არაჩვეულებრივი შემოქმედება. ეს არის ციკლი მეგრული სიმღერები, მოგეხსენებათ. ამ ნაწილში ჩვენ გვეხმარება არაჩვეულებრივი ტენორი, ძალიან სერიოზული, მაღალი დონის შემსრულებელი არმაზ დარაშვილი და ეს არის პროექტი, რომლითაც ჩვენ რამდენიმე ქვეყანა მოვიარეთ. თუმცა Royal Albert Hall-ში მართლა არ გვიფიქრია მოხვედრა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ. სირთულეა ძალიან ამ დარბაზში შესვლა, თუმცა ერთი უნდა აღინიშნოს, რომ 1997 წელს ანსამბლი რუსთავი ამ დარბაზში გამოვიდა. იმ დიდი თაობის დროს. მაშინ ვახტანგ კახიძე იყო ამის ორგანიზატორი და ჩვენ მეორეჯერ მოგვიწია უკვე ამდენი წლის შემდეგ Royal Albert Hall-ში ამ პროექტით მოხვედრა. ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მნიშვნელოვანი ამბავი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მართლა დიდი გამარჯვება მოუტანეთ ქართულ სიმღერას, გალობას, პროფესიულ მუსიკას ანსამბლ რუსთავის სახელი კიდევ ერთხელ გაჟღერდა და Royal Albert Hall-ის შემდეგ უკვე იყო რამდენიმე კონცერტი ინგლისის მასშტაბით. ერთ-ერთი კონცერტი იყო ლონდონში ანსამბლ ნანინასთან ერთად, ქალთა ანსამბლთან ერთად და შემდეგ იგივე პროექტით გავემგზავრეთ უკვე პოლონეთში, სადაც ბიდგოშჩის ფესტივალზე ძალიან კარგი კონცერტი უკვე სრული პროგრამით წარდგა იქ რუსთავი, ავი ავიტალის ჯგუფთან ერთად და მნიშვნელოვანი არის ის, რომ მომავალ წელს ასევე იგეგმება ამ პროექტით რამდენიმე ქვეყანაში ჩასვლა. ეს არის ჩინეთი, მაკაო, ეს არის ჰონგ-კონგი, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ავი ავიტალი ფაქტიურად არის მუსიკოსი, რომელსაც მთელი წლები აქვს დაგეგმილი და მას აქვს კიდე სხვა პროგრამა, მაგრამ ყოველთვის აღინიშნება მისგანაც, მისი მუსიკოსებისგან და ჩვენგანაც, რომ როცა რუსთავი მონაწილეობს ამ პროექტში, არის ერთ-ერთი განსაკუთრებული პერიოდი მუსიკოსებისთვის და ვფიქრობ, რომ ეს არის როგორც ქართული დიდებული ანსამბლის რუსთავის გამარჯვება, ასევე ქართული კულტურის დიდი გამარჯვება. ძალიან მიხარია, რომ ყველაფერმა ასე გამორჩეულად ჩაიარა და რა თქმა უნდა ვახსენეთ პირველ რიგში ბატონი ანზორ ერქომაიშვილი და წელს ბატონი ანზორის საიუბილეო წელია, 85 წელი შეუსრულდებოდა მას. საოცრად რომ გვაკლია ჩვენ მთელ ქართულ საზოგადოებას და გამორჩეულად კი ქართულ ხალხურ შემოქმედებას. რა სასიხარულოა რომ აი ანსამბლი, სადაც მან სული და გული ჩადო და მართლაც მთელი ისტორია შექმნა და მთელი მსოფლიო ასეთი ტრიუმფით შემოიარა, დღეს ასევე სასახელო ნაბიჯებს დგამს და ეს აი ორმაგად ამაღელვებელია. აბა ჩემო მეგობრებო, ამ სერიოზულ მხარეებთან ერთად კიდე ვიცი რომ 1000 საინტერესო ამბები ქონდა და ჩემო დავით, ჩემგან მინდა რომ დავიწყო. დიდი სიამოვნებით. მინდა პირველ რიგში მადლობა გადაგიხადო ჩემო გია, რომ აი ამ ახალი შემადგენლობით შენთან ვართ ამ შესანიშნავ გადაცემაში. ხშირად ვარ შენთან ნამყოფი, მაგრამ ეხლა უკვე ჩემს კოლეგებთან, მეგობრებთან, ახალგაზრდებთან ერთად, რომლის იმედიც მე ძალიან დიდი მაქვს, რომ ესენი რუსთავის თამასას არავითარ შემთხვევაში დაბლა არ დაუშვებენ და ყოველთვის ის ტრიუმფი, რომელიც ჩვენ განვიცადეთ ეხლა ლონდონში, იქნება ამათთვის არაერთჯერადი, არამედ მრავალჯერადი ცხოვრების განმავლობაში და მთელი ცხოვრება წინა აქვთ ამათ და. ის რაც მე გამოვიარე 40 წლის განმავლობაში ანსამბლ რუსთავში, მინდა რომ მათაც უსურვო ეს წარმატებები, რომელიც აი მე მიგემია იმ დიდ თაობასთან ერთად, რომლებიც დამხვდნენ ანსამბლში რომ მოვედი. ეხლა მინდა ერთი პატარა კურიოზი მოგიყვეთ, რომელიც ჩვენ ესე ვთქვათ, აი მე აგერ გიორგისთან ერთად ვზივარ და კირილეს ვეძახით ხოლმე, ხო? თქვენ კარგად იცით ეხლა კირილე, ხო? და როცა ერთად ვართ ხოლმე, აი კირილე გველეისონი მოდის. შენ გველესხიანი კირილე და კირილე გველეისონი და ეხლა აი მასთან არის დაკავშირებული ზუსტად ეს კურიოზი და იმიტომ ვახსენე ეხლა ეს დუეტი. მოდივართ ესე იგი ლონდონის აეროპორტში და ნუ აი სულ ყველა ვართ ნახევრად მძინარეები რა ესე ვთქვათ და ჩვენ გვაცილებს კირილეს ერთი ძალიან კარგი მეგობარი აკაკი ქექვიშვილი, რომელიც აი საოცრად გადაგვყვა თან რაც შეეძლო ყველაფერი გააკეთა იქ და უჭირავს კირილეს ფანდური ხელში, რომელზეც ჩვენ ვასრულებთ, მიშო ასრულებდა იმას თუ ასე ტურფა იყავის და ავიტალთან ერთად რა თქმა უნდა. ხო და უჭირავს ხელში და ბოლომდე დაიჭირა ხელში ამას დაავიწყდა რომ ეს ფანდური უნდა გამოერთმია და მოდი წამოვედით პოლონეთში და ფანდური აღარა გვაქვს. დავჯექით ავტობუსში და ეს ფანდური აღმოჩნდა რომ აღარა გვაქვს და აბა ჩქარა უთხრათ ავიტალის რომ ეს ესეთი სიტუაციაა და ავიტალიმ ეგრევე გამონახა გამოსავალი, არა უშავსო მანდოლინაზე შევასრულებ ხო და გადაუგზავნეთ მოკლედ ეს რა ქვია ჩანაწერი, იქვე ნოტებში გადაწერა თვითონ რაღაც მოკლედ აი ესე და ბოლოს ისე მოხდა რომ შესანიშნავად ეს პერფორმანსი შესრულდა სრულიად ახლებული ჟღერადობით. ანზორ ერქომაიშვილის თუ ასე ტურფა იყავი მიშომ შეასრულა ავიტალის მანდოლინის აკომპანიმენტით. ალბერტ ჰოლიდან პოლონეთის კონცერტამდე შუალედში აი მიშომაც ახსენა სხვა აქტივობებიც ჰქონდა, რომელიც არ იყო კომერციული სახის რა და ამიტომ ერთ-ერთ პატარა ქალაქში, ესე ჰეისტინგსი ქვია, სხვადასხვა ადგილებში მოგვიწია დარჩენა და მე და გედის ჩვენს უსაყვარლეს კაცს მოგვიწია ერთ ოჯახში, კი, ერთ ოჯახში დარჩენა, ესე 70 წლის ცოლ-ქმარი არიან, მაგრამ რო ეტყობა რომ დაახლოებით აი მაქსიმუმ 20 წლის წინ ძალიან ბოჰემურ ცხოვრებას რო ეწეოდნენ და რაღაცა. ეხა გავშინაურდით და იქაური კონცერტი რომ მორჩა, თქვენც ჩაერთეთ, ხო? ხო, იქაური კონცერტი რომ მორჩა, ასე ვთქვათ, იქვე დარბაზთან მოხდა რა ეს მეორე რაუნდი გაგრძელება. მაგრამ ეხა არ მინდა ვინმე დავაკნინო, ძალიან დიდი პატივი გვცეს, მაგრამ ქართველებმა ხო ცოტა სხვანაირად ვიცით და რო დავბრუნდით სახლში, ეს რო გაკლია რა, კიდე რო გინდა გაგრძელება და ამათ ვეუბნები, გამოიტანეთ სასმელი, ერთ სადღეგრძელო უნდა დავლიოთ ხო რა. დაულოცე მე ვუთხარი თქვენ ოჯახს მინდა მიუძღვნა ეს სადღაც სადღეგრძელო მეთქი დავლოცე მაგრა და ბოლოს არ ვიცი ეხლა ქართულად ვერ ვიციტირებ, პავლე მოციქულის სიტყვები გამახსენდა სამოციქულოდან სადაც ცოლ-ქმარზე საუბრობს და ესეც რო უთხარი და ნუ გაგიჟდნენ ცრემლები წამოუვიდათ და ნუ ეხლა იმ დღეს დავიშალეთ და მეორე დღეს ვიღვიძებთ უნდა წაგვიყვანონ დანიშნულების ადგილზე და რამდენიმე ერთი ორი რელიგიური კუთხის კითხვა დამისვეს რა და მგონი მოვაბრუნე რწმენის მოაქციე ხო? მართლმადიდებლად მონათლე მგონი. რუსთავი იყოს და სიმღერამ არ დაიგუგუნოს, გამორიცხული ამბავია და რა სიმღერა მოგვიტანე მიშო დღეს? ანსამბლი დღეს შეასრულებს გადაცემაში ყველასთვის ძალიან ნაცნობ სიმღერას, ეს არის მრავალჟამიერი, რომელიც არის საავტორო და ეკუთვნის ჯანსუღ კახიძეს. ამიტომ ასევე ვეძახით ხოლმე ჯანოს მრავალჟამიერს ვიმღერებთ დღეს თქვენს გადაცემაში.